Mogę samo dzirpa są mega bre, mega hard games. Nem se si da sek dreçu ta mashop savno tigas. Nu, tsnaulat gilas var, magram raundeme tso tsamshe agixnit magas. Viqavabit kunzulze, esegi, magram esegi sam davizqebde tamash, saotsva datoet laiki da winsaxlebit asobat. Gamoiçet akhri rat ar gamotaot videoebi. Am tamashse, asave megobreba esegi gavakete donatsia, donatsi gavakete donatsia raga, anu gavakete donatsis goli. Da, ese ki visats gakt minimaluri tanha 5 rubli main, shegliat da chadonatot, gaqetot donatsia, aghtsarash ikneba linki, da ese ki vins arits rogona da donatot, aghtsarash shodsis gadakhvart im linkze, tseria ik ese votkvat aghtsarot rogona gaqetot, gaqetot ese tu is ram, amitom visats gakt minimaluri 5 rubli main, shegliat chadonatot, shotautebs, ratkmauna gaqetebs shemdeg videoebshi. Da agrob ese ki akhali kompyuterisvis PC-svis igvenairat amitom ravi shegliat miigot moatseloba magashi da gavstrimav mere Fortnite-sats rosas viqidi akhal kompyuters tan kargi FPS-it magali grafikebi da ase shemdeg amitom tkhod chaadonadot visat shegizliat es neba neba qopobita ratkma unda tu gina chaadonada tu gina ara on zalin bevri ar mogividat da ras shekheba ese ki gameplays visat tsina episodebi agrob nakh shegliat nakhot kvavit motsamo video krebulis linkze ეწერება Subnautica video krebuli და გადახავთ აი წინა ეპიზოდსა ეპიზოდებსაც ნახავთ. ესე იგი რა ხდება? გადავიღე ესე იგი ეპიზოდი, მეხუთე ეპიზოდი, მაგრამ გაფუჭდა, ანუ გვერდებზე ქონდა შავი ლაქები, არ გამოდიოდა, ძალიან მახინჯობა იყო თამაში, gameplay და მომიწია ესე იგი მაგ ეპიზოდის წაშლა დავამონტაჟე, მაგრამ ანუ არ მინდოდა რომ ცუდი ვიდეოები ამ ვიდეო ამეთვითა ჩემს არხზე. ყველა ცუდია, მაგრამ ეს რა არის? Reps agetebs. Da esegi samtsukharat eg ese rotkvat epizodi gapuchda da agarautvirte eg imetoro ar midoda tsudi epizodi qopiliqo tkuentvis saqorabeli. Da esegi am kunzulze miwedit sambi miimedia itsit rats ari ari khomandi romet shamofrindeba da tsagviqvans imedia am adgilidan 14 tsulchi upros rad movam. Ai unda davaudot ekha rosas esegi da anu damelaparaka es გუნდი ესე ვთქვა სამბიმის მითხრას რომ აქ მოსულიყავი და ეს კონძული შემხვდა ჩემი სიმოფი არის ესე იგი საით არის აი იქეთ მხარეს და აი 130 მეტრის იქეთ მხარეს უნდა დავდგე აქ ესე იგი ამ კონძულზე რაღაც რაღაცეები ვნახე აი ეს ალმასები იყო ამ კონძულზე ძალიან მაგარია ჩემი აზრით გირჩევთ აქ მოხვიდეთ მაგრამ ასევე მეგობრებო აქ ობობები არიან და ფრთხილად უნდა იყოთ ხა ეს ხო ესე იგი კიდევ ვაი ეს ეს ამაზე ლაპარაკი სულ დამავიწყდა ესე იგი ეს ხომალდი თუ რაც ჟანდაბაცა არ ვიცი სახლია თუ რა არის არ ვიცი უბრალოდ ნუ ვიცი მაგრამ მინდა არ მინდა რომ დაგისპოილეროთ და ესე იგი ამას ამ ადგილას ესე იგი ჯერჯერობით ვერ შევალთ ამიტომ აუცილებლად დატოვეთ ლაიქი შემდეგ ეპიზოდის სანახავად სადაც მაგ შევალთ და სამბიმიც მალე მოვა დაგვეხმარება წაგვიყვანს იმედი ამ ადგილიდან ვიც მე რაც მოხდება მაგრამ რა თქმა უნდა არ დაგასპოილერებთ და რა ვიცი ესე იგი ესე გამოიყურება ეს უცხო პლანეტელების ხომალდი თუ რაც ჯანდაბაც არის, არ ვიცი ზუსტად რა არის. ზუსტად ნამდვილად არ ვიცი რა არის, მაგრამ რა არის ეგ ვიცი, კარგი. ხო, ეს ფრიზები მაქვს, როგორც ხედავთ. კაი. ესე იგი, აი ესე გამოიყურება. დიდი ნაგებობა, ესე იგი კონსოლს რომელსაც მოვახლოდი, განახებ მე საიდან მოვედი და რაღაცა და აი ეს ხომალდი დავინახე. ესე დავარქმევ ჯერად. და აქ არის კარები, ამ ესე რა ვთქვათ, აქ შესასვლელი კარები. ხლავ განახებთ. ა ნელა ჩავიდეთ ნელა ნელა აჰა ეს ასე კარგი და ესე იგი ასეთი ის არის რა ქვია ეს გასაღები აქ აქ უნდა ჩადოთ ესე იგი ტაბლეტი იგივენაირად რაღაც ფირფიტა მაგ ჩადებთ და მე ეს პორტალი გაიხსნება ჯერჯერობით არ შემელია შესვლა და უნდა ჩადოთ ეგ ესე რა ვთქვათ ფირფიტა და შეგუშვებს ამ უცხო პლანეტელების სახლში თუ რა ჯანდაბაცა და ესე იგი უნდა დავაოდოთ ახლა 12 წუთში 12 წუთს თუ როდის დაბრუნდები რაღაც მოვლენ სამბიმის გუნდი და ამასობაში შემელია გავლუტო ეს ადგილი და რა ვიცი ალმასები ვიშავე შესაძორის ამ იმებში რომ შევედი რა ქვია გამოქვაბულებში ასე მინდა გითხრათ რომ აქ არიან ობობები იმედია თუ თქვი ეგ უკვე არ ვიცი ობობები არიან ცოტა საეზღრობა ამიტომ რა ვიციაც ფობია გაქვთ ესეთი ეს გეშინიათ შეგიძლიათ რა ვიცი გადაახვიოთ ეგეთი მომენტები ნახეთ როგორ ჭედავს და ადონად დაადონადეთ ნო კარგი გაჩერდ ნუ გაჭედავ ხო, კაი, იმედი აქ არ არიან ეგ ხო ისინი რა ქვია, არსებები ვერ ვიტან მაგათ. ის რა საზღრობებია. ხო, აი, აქეთ კიდე ხო ეს გვირაბი აქ ვიყავ წინაზე. გაფუჭებულ ეპიზოდში, რომელიც არ ავტვირთავ, რომელსაც არ ავტვირთავ, იმიტომ რომ არ მინდა რომ ცუდი იყოს თქვენთვის საყურებელი. აი ეს გამოიყურება ეს ესე რომ ვთქვათ, კუნძული.
ეს შემოუარე და აქედან მოვედი ამ ადგილიდან. შემდეგ აიქ მივაყენე ჩემი ისა რა ქვია, სიმოფი. ცაკრამე არის? არა, უბრალოდ თევზებია. არაფერი დიდი. ასევე ეს კიდევ არის ერთი კუნძული, რომელიც უკეთესია ამაზე, უფრო ლამაზია და უფრო შეგილია რაღაც რაღაცების მოძებნა. აქ არაფერი არა, როგორც ხართ, უბრალოდ კლდე არის და პატარა, ვაიმე, რები მოხდა. უბრალოდ კლდე არის და მარტო ეს პატარა კუნძული. კაი, მოიცა, იმედია. ხო, აი, ჩემი სიმოსიც აქ დგას და 11 წუთში მოვა, ესე იგი 3 ბიმი ამასობაში, რა ვიცი. გავუტავ მეთქი რაღაც რაღაცებს, მაგრამ მოდი პრინციპში დავასეივებ. დავასეივ, ხო, დავასეივებ, სორია, არ ვიცი უბრალოდ. და ესე იგი ჩავალ წყალში. მე მგონი თუ არ ვწდები, თუ არ ვწდები, უბრალოდ არ ვიცი, მაგრამ თუ არ ვწდები ამ ესე ვთქვათ კონძულის გარშემო, ეს რა არის? What the heck? არის რაღაც არსებები, შეიძლება ისიც იყოს სი, რა ქვია, სი ემპერორი არა და რიაპერი. ამიტომ ფრთხილად უნდა ვიყო, მაგით დავასეივე წეღან. და ასევე რაღაც არსებები არიან, შეუძლიათ ტელეპორტაცია და მაგაზეც ფრთხილად უნდა ვიყო. ეს არ ვიცოდი, ეს არ ვაიმე. No! ვაიმე, გული გამიხეთკა. აი, ეს არაფერი ისეთი. ესენი, ნუ არა, ესენი იმდენად არაფერს არ დაგვაკლებენ, მაგრამ მაინც მაიჩე მაშინ დაიპადა რაღაც ხმა იყო და ესენი არ ვიცი მეგობრებო. აჰა, ქვეშიდან ესე გამოიყურება ეს უცხო პლანეტური ნაგებობა, რაც ჩანდაბაცა, არ ვიცი რა ქვია. კიდე გძელდება, ნახეთ რა მხელა. არ ვიცი, ძალიან უცნაურია თამაში ეგრევე შეიძლება. ვაიმე, ეს რა არის? ის არსებები? No! ხედავთ? აი ეს ამაზე გეუბნებოდით მეგობრებო, ესენი არიან, ესე იგი ტელეპათიური მქონე, ტელეპათიის მქონე არსებები, თუ არსებები, რავი, რა სიძახიან, არ ვიცი. ტელეპორტაცია შეუძლიათ წყალში ხსნიან პორტალს და მე ჩდებია სადღაც, იმედია ჩემთან არ მოდის. თხოვ. ვაიმე. თხოვ. საწავიდა. საწავიდა, გარშემო შემოვიხედოთ, თორე შემომახტება, ხო ვიცი არა? არ არის ახლო მახლოს. ფრთხილად უნდა ვიყო. ასევე იმ გამოქვაბულებში ასეთი პორტალი ნახე, ზუსტად ასეთი. არ ვიცი როგორ უნდა გავხსნათ, თუ ვიცით დაწერთ კომენტარებში, მაგრამ ის არ დაწეროთ, რა ხდება შიგნით, როდესაც შეხვალ. იმიტომ რომ არ მინდა სპოილერები, თორე დაგბლოკავთ. და ეს რა არის? ღუმელი? მაიკრო ღუმელი. ეს რა ჟანდაბაა? შეიძლება აქ შესვლა? სადოთ? თითქოს შეიძლება? კი, შეიძლება. და აქედან. Oh my god. აქედან შევედით. ანუ არ საერთოდ არ ჭირდება ფირფიტა. აი, არა, გჭირდება, იმიტომ რომ ეს უყურეთ აქედაც არის პორტალები და ამათი გაღებაც ხო გჭირდება, პორტალები თუ კარები. კაი, მაშინ აქ შესვლა შეუძლებელია უბრალოდ. პარტი პატარათი მიუახლოვდით ამ ადგილს. იმედია ის მონსტრები არ შეხვდებიან გზად. კაი, ჯერჯერობით კარგად ვარ, უბრალოდ ცოტა დაამტრუე ეს ჩემი ისა რა ქვია. აი, აქ არის, აქ არის, ნო. გაუარე, კარგია. კიდე კაი არ შემეჯახან რა მსგავსი. თორე ცოტა და ანუ დაკლებული აქ ეს სიცოცხლე ამ ხომალდს. მე ზიქედა მინდა რომ ნახო ეს ხომალდი თუ რა ჯანდაბაცა სახლი მეორე მხრიდან. ოღონ ამათი თანხლობით არ თქვენ არ მომიახლოვდეთ, გეხვეწებით. და იმედია ის არ იქნება რეაპერი, თორე დამერხევა ნამდვილად, შემჭამსოს ხოლმე. ნუ არაფერი არ არის, როგორც ხედავთ, უბრალოდ გრძელდება უბრალოდ აქ. აქ ჩადგმულია ესე გაკეთებული ცოლანტელების მიერ. ესე გამოიყურება. ვაუ, ეს რა არის ქვევით? უბრალოდ გამოქვაბული, კაი, მაგ შესვლა აზრი, აქ მაგ შესვლას. უბრალოდ გამოქვაბულია, ლუტი იქნება. ვაი, ერთი წუთი. მომესმა თუ რეაპერის ხმა იყო? ვაი მე. რეაპერ, ეხლა არა. დღეს არ მჭირდები. დღეს ნამდვილად არ მინდა რომ რეაპერმა შემაშინოს. თუ რიპერმა, რა ვიცი, როგორც ენ დაუძა. იქოს რიპერის ხმა, ხო? წინაზეც ვერ შევამჩნია რიპერი, რო შემახტა გასაო წინა ეპიზოდში. არ ვიცი, მე მგონი რიპერის ხმა და აქეთ წამსვლელი ნამდვილად არ ვარ, მოდი გავეცალოთ ამ ადგილს, იმიტომ რომ ვერ ვიტან რიპერს. აღარ სიტვირთება აქ, ნახეთ ისა რა ქვია, კონძული. კაი, მოდი ესე წავიდეთ, დავიხიოთ უკან, ნამდვილად არ მინდა ეხა რიპერმა რო შემჭამოს. კაი, წავედით უკან, წავედით. იმედი ეს ტელეპორტაციის არსებები არ შეხვდებიან, თუ რა ჯანდაბებიც არიან. მაგარი დამარხეო. ეს რა არის? შავა. შავა დ.
სხვაბული, სხვა თუ წყალი თუ რა ჯანდაბი. აი, გთხოვთ ტელეპორტაციის რაღაცებო, რაღაცებო, არ ვიცი. არ მომიახლოვდეთ. უბრალოდ აქეთ წავალ ჩემთვის. და აი, რო დაველაპარაკე ამ სამბიმს, აი ეს დამიმარკეს, აი ეს უბრალოდ ეს ადამიანი რო ხატია თითქმის ლოგო როა. აი ეგ დამიმარკეს. რო აქ მოვსულიყავი, გამიფრიზე ჯანდაბა. აქ რო მოვსულიყავი. მოვედი კიდეც და ეს კუნძული შევხვდა და მოდი ესე იგი დაველოდოთ სამბიმს. იმედია მალე მოვა და რა ვიცი, ნახოთ ესე იგი გადაგვარჩენენ თუ არა, მოიცეს. ანა, აუ ჯანდაბა. აუ ჯანდაბა, წყალი მინდა. აუ ის გამახსენე, ახლა გამახსენე. და ესე იგი შემ წინა ეპიზოდში ეს წყალი მოვაგროვე, ასევე მეტკიტების წამოვიღე ყოველ შემთხვევაში და ეს ფირფიტა ვიპოვე, ამასებიც ვიპოვე გამოქვაბულში და აი ეს არ მინდა დავაგდოთ. და ეს ელემენტების გავაკეთე ყოველ შემთხვევაში, სამად ეს წყალი დავიღოთ. აი ესეთი ჭკვიანი ვარ, მე მომზადებული ტიპი ვარ. და ესე იგი დავაოდები ესე იგი სამბიმს და დაგიბრუნდებით. ამასობაში მეგობრებო დაღამდა, ჩემი სიმოთი ცოტა გაფუჭებულია და მანდ ესე იგი შევაკეთოთ ცოტათ, მანდ ესე იგი ეს დავაყენოთ repair-tool ესე. და ეს repair-tool შეგიძლიათ გააკეთოთ თქვენ ის რა ქვია სიმოთი, ესეთი მარტივია. ესეც ასე ძალიან მარტივია. ელემენტი შეცვლა ძალიან მარტივია, სიმართლე რომ გითხრათ, power select ჭირდებათ, მაგასაც რამოდენიმე ელემენტი ჭირდება და ცოტაც და სამბი მიაქ არის. რა ჯანდაბა ხდება? What the hell? არაფერი არ არ და აჰა. აი რა აჰა თუ არის უნდა ეს როლს თუ იარახსკა დრახმები გაის ეს აკვარ აკვარ წამიყვანეთ ამ ჯოჯოხეთი ხო აკვარ ვაი მე არა არა მოიცა სად არიან აა არა ეს არ არის სად არიან? აი ხედავ, ხედავ, მეგობრებო. ხედავ, სამი მე აქვარ. 10 წამში ჩდებიან. 9, 8. რა ხდება? აი მე. რა არის? No! No! არა. არა. No! არა ჯანდაბა. ეს იყო მეგობრებო ერთი გზა რითაც გადავრჩებოდით აქედან და ამ რაღაცა მოკლა ის ეს რა არის თეთრი ნომერი სამბიმი ხედავთ აი ეს არის სამბიმი არ ჩანდაბა აი მე არ მისროლ გიხოთ მე არ მომკლა. აი მე, no. No. Stop. Кай. ჰა. ჩაჯდა. აა. ხმებს გამოსცემს ა ა უნდა მივიდე ალბათ თუ რა უნდა გა კაი ეს იყო სამბიმი სამბიმი ზაუთ კაი ნუ ვიცოდი რომ ეს მოხდებოდა მაგრამ ეს არ მახსოვს ანუ ამ იარაღის გააქტიურება ეს რო გადატრიალდებოდა ეგ არ მახსოვს. და ამ უცხო პლანეტურ რაღაცებს ჯერ არ შევამოწმე, იმიტომ რომ შემდეგი ვიდეოსთვის მინდა ცალკე რომ გავაკეთო ეს. ეს იყო მეგობრებო სამბიმი, ესე განადგურა, ესე იგი ამ უცხო პლანეტურ ხომალდმა რომელიც გვეგონა რომ უბრალოდ რა ვიცი სახლი ან რამე მსგავსი იყო, იმიტომ რომ ძალიან დიდია. რომელიც
იარ აღიყოფილა. და არ ვიცი, რა ვიცი, მეტი ახ არაფერი არ მესაქმება. და ალბათ ჯობია დაუბრუნდა ჩემს მარტო სულ ცხოვრებას. ერთი რამაც რაც გადაგვარჩენდა ის განადგურდა, რომელიც იყო სამბიმი. ჯერჯერობით არ ვიცით, ანუ გამოაგზავნიან თუ არა კიდევ, მაგრამ არ ამგონია გამოაგზავნონ, რადგან ეს მოხდა. და მაგი არაღის გააქტიურება, კი არა გათიშვა, მე მგონი შეუძლებელია. არ ვიცი, ის ვიცი, ის მხოლოდ ის ვიცი, რომ შეგიძლიათ ეს ყველაფერი გააკეთოთ, როდესაც არ ხართ დაინფიცირებული, ანუ გათიშოთ ის იარაღი. მაგრამ ვიდეოები მაქვს ნანახი, სადაც ესე იგი ეს არ ხდებოდა. ანუ როდესაც არ ხარ არ გაქვს ინფექცია, ესე ინფექცია ვინც არის რა არის, ანუ ამ თამაში წყალში როდესაც ხართ ძალიან დიდი ხანი, უკვე ძალიან დიდი ხანი რომ წყალში დაცურავთ და ასე შემდეგ, ხდებით ესე იგი დაინფიცირებული და რა ვიცი, ნუ არ კვდებით, ნუ შეიძლება მოკვდე, არ ვიცი ბოლოს რა ხდება თამაშში. Ну, ვიცი რა ხდება, მაგრამ ბოლოს თუ კვდები, არ ვიცი, ანუ ძალიან ინფექცია თუ გექნება ძალიან დიდი. ეგ ზუსტად არ ვიცი. და შეიძლება ინფექციით მოკვდე. ეხლა მაგის რო არ არის, ეხლა არ შემიძლია რაღაც. ვაიმე, ორნი არიან. კაი, ჯანდაბა. ქულ მაინც შემაშენ. არ ვიცი. მივიდოდი იმ ადგილას, რა ქვია ის, რო არის, რა ქვია, big hole თუ რაღაც რომ აქ დამარკული, აი იქ. მაგრამ არ მინდა ჯერჯერობით, რა ვიცი. ჯობია სახში დავბრუნდი ალმასები, მაგ და შემიძლია ლეიზერ კატარი გავაკეთო. და მე შემეძლება ალბათ ავრორასთან მისვლა, კი. და რა ვიცი. და უკვე დავბრუნდი სხვათა შორის იმას, იქა რა ქვია, ჩვენ სახში, ლაიფბოთთან. რომელიც ძალიან მალე მოხდა, რადგან სიმოთი მყავდა. და ასევე მოუსარ ჩიმშილს, არ გშია იმდენად. და გადავრჩით. გადავრჩით, რაც მთავარია ჩვენ, მაგრამ იგივეს ვერ ვიტყვით სამბიმზე. სამწუხაროდ არ ვიცით რა მოკლა, მაგრამ ნუ ესე მოხდა. კარგი, მესეჯი გვაქვს, აბა ნახოთ, რა გვეუბნებიან. ვაიმე. ცხოპლანეტელები არიან. რა ხდება? ერთი წუთი ფოდიში. თვით უცხობლა. ეს ჩაწერილი ხმა იყო. და თქვენს რომ რაღაც არ ჭირდებაო, ესე იგი არ ვიცი რა თქვენ სიმართლე რო გითხრათ, რაღაც უცნაური ენ. თვით უცხობლა ანტელები დაგავშერდნენ. თვით მესეჯი გამოაგზავნეს აი ამ რადიოში. არგი. ეგ ცოტა საშიშია. ცოტა კი არა საშინლად. არ ვიცი, არ ვიცი. ნენელა უცნაური ხდება ეს თამაში. ვიცი კარენ, შია. და ესე იგი ახლა გავაკეთებ ლეიზერ კატერს ამ ეპიზოდში მედია. და ალბათ შემდეგ ეპიზოდში ავრორას მივახლოვდებით. და შემდეგ ეპიზოდში ალბათ კუნძულზე წავა, რომელიც აქეთ მხარეს არის. რომელსაც შეჯობით ვარ ხედავთ ამ შორიდან. ამიტომ, ხო, რა ვიცი, შემდეგ ეპიზოდი იქნება, ესე იგი ავრორას სკევენჯინგი. ანუ ესე იგი ნახავთ, მივიწიე, ხო, დიახ. მივალთ ესე იგი ავრორასთან გავლოტავ შემდეგ ეპიზოდში, დატოვეთ აუცილებლად ლაიქი. ასევე არ დაგავიწყეთ, თუ გაქვთ მინიმალურად 5 რუბლი მაინც 11, შეგიძლიათ დაადონატოთ, აღწერაში იქნება ლინკი. და მოდი ესე იგი შევჭამოთ ახლა და დავიწყებ ესე იგი ლეიზერ კატერის გაკეთებას. კარგი, ესე იგი მეტკიტები წავიღე, რავი, მე მეგონა რაღაც უცხოპლანეტურ რაღაც არსებები და მე თავს დამეს ბოდნენ. და საერთოდ ვინააშენა ეგ რაღაც, არ ვიცი, აი წარმოდგენა არ მაქვს. დაწერ თქვენი თეორიები, გინ მართალი იყოს, გინ ტყუილი. მაინტერესებს ესე იგი თქვენ რას ფიქრობთ? არ ვიცი რა მაშენა, რავი, თევზები ნამდვილად ვერ აშენებდნენ მაგ ხელა რაღაცას. დარწმუნებული ვარ. და ვერც რეაპერი, ხელები არა. მე მგონი აქ ვონ ძალიან პატარა.
თევზია ის კი არ არის რა ქვია ადამიანი ან რაიმე მსკავს კარგი ეგ ნამდვილად უცნაური იყო საკმაოდ თან ავიღებ საჭმელს იგივენაირად თევზებს ჰიპერმოდი აქ და ჯანვ გააკვეს ამ დამპალმა არსებებმა თან დამცინიან მერე რომ გააკვებენ სადი რა გაიარეთ თქვენი თავი არ მაგეხება საშინელება მოხდა კიდე გააკეთეს. არ ნო! ნო, დამპლები ესენი. მაინც მოხდა. გაიწეთ აქ და მოშორდით, ვერ გიტანთ. კიდე, სერიოზ, ვერ ვიტ დამპლები. კი, მოდი ამასაც ავიღებ ერთ კიდევ ერთ პიპერს და ზევით ავალ მერე. მოდი აქ. დიოკ. ვერცად ვერ წახვალ. ვერცად ანდაც წახვალ, ჯანდაბა ეს. აი ეს ამა გადამატანია ყურადღება, რა მე არის კი კოპერი, კაი ეკოპერი. ერთი ბუმერანგ მოდი აქ ბუმერანგ გთხო მომდი აქ აჰა ეს ასე კარგი ხო ეს ჩელი ესენ ვინც არც დარიან ესე იგი თუ განახეთ არ ვიცი ფლოტერები რავი ფლოუტერს და ესე იგი შეიძლება ქვის დამაგრება ჰაში მე იმას საკმარს თან ისა მაკაკია თან ხარაღა და საჭმე ჩემ პერსონაჟისთვის შევჭამოთ ესეც ასე. ხო, მეგობრებო, აუცილებლად მითხარით თქვენი იდეები, აზრები. გააზიარეთ კომენტარებში, რას ფიქრობთ, ვინ ააშენა, ან როგორ ააშენა საერთოდ თუ ააშენა იმა თუ ამა თუ იმა რაღაცამ არსებამ. შევჭამე ხამებს. ესეც. წყალიც მინდა თან. მაგრამ ეს ფირფიტა წამოვიღე, მე რა გამოვიყენებ, ამას ჩავდებ ახლა ესე იგი ამაში ამ ადგილას ყოველ შემთხვევაშივის რაიც რა ხდება და ასე ალმასები მაგ აი ალბათ ჯობია დავიწყო ესე იგი იმის გაკეთება რა ქვია ლეიზერ კატერის ლეიზერ კატერი ვინც არის რა არის ესე იგი არის იგივენაირად კატერი ლეიზერ კატერი არა კატერი ის არა რასაც თქვენ ფიქრობთ ლეიზერ კატერი არის ესე იგი ხელსაწყო რომლითაც ესე იგი შეგლიათ გამოიყენოთ ეგ ლაზერი და გახსნის ამა თუ იმ ჩაკეტილ კარს. ამიტომ ძალიან გამოსაყენებელი ნივთია. და რა ჭირდება ეგ მაინტერესებს ახლა? სად არის? Habitat builder-იც მაქვს? აუ ძალიან მაგარი, მე მაგასაც. აჰა, ელემენტი და cave sulfur-ი მარტო? ხომ ეგ ძალიან მარტივი იქნება. ა მაქვს. სო, ანუ სამ ზადა ლეიზერ კატერი ჩემ ხელში იქნება. ერთ წუთი დამეჭირა ბოდიში. ბუმ. ბიგ შაკ. მინს დოთ ჰოთ მეც სად არის? აკ, მე მგონი აქ იქნება. წესი თარგით აქ უნდა იყოს. აა, აქ არის. იზი. ლეიზერ კატერი ჩემია. იზი პიზი. არასოს არ მქონია სიმართლე რომ გითხრათ ლეიზერ კატერი ჩემ ცხოვრებაში. დამთამაში. აჰა. ესე გამოიყურე. ოპ. აჰა. კაი, ნუ ჯერჯერობით ვერ გამოვიყენებ, მაგრამ მინდა რომ რაიმე ისვიპო, რა ქვია. ხო, მალდი, რასაც გამოვიყენებ ამ ლეიზერ კატს და კატერს და მინდა რომ ვიპოვე. ამიტომ წავიდეთ ახლა და წადი. წავიდეთ და მოძებნოთ. აი, ნებისმიერად შეიძლება იყოს, მაგრამ არ მინდა წავიდე ამისკენ, რა ქვია. ამისკენ, ხო, აი, ხომალდისკენ, ამიტომ ასე წავიდე სადმე. რიფპექი აქვს. გორ ხარ რიფპეკ ხო ამ არსებებს ქვია რიფპეკები თუ რა არის რა ვიცი კაი ხო ესე იგი ასე მე-19 ლაიფპოდი გავლუტეთ არავინ არ იყო როგორც ყოველთვის იმ გაფჭებულ ვიდეოში ეს რაღაცა არის აქ მე-6 ლაიფპოდი ავიღოთ აცელი ესა ფირფიტა აი, აქ არ ოფილ ვარ ხო? გაიწირა დებილი არსება. სწორი. ფლეარ, არა ფლეარ ამ ჭირდება. ან ზევითადე. მეტი არაფერი არ არის აქ. რომელიც შემიძლია გამოიყენო. არ არის ალბათ, აი მომშორდი თქვენ. თქვენ არ მომიხოვდეთ. ბანზი არსებობს ვერ ამათ. ნუ აქ მე მგონი არც არაფერი არ არის მეტი. კაი.
იმის ძიებაში ვარ რაღაც ხომალდის, რომელთაც რომელშიც უბრალოდ კარებს გავხსნით. ხო, აი ეს არსებებიც მიყვართ. მიყვართ. კერდო მიყვარს. აი ესენი. ოუ, მესიჯია. სამბიმი ნამდვილად ვერ იქნება, იმიტომ რომ ააფეთქეს ღმერთო ჩემო. მაგრამ მაინც მინდა ხარ ახან დავიწყე ამის ძიება, უნდა დავასრულო, რა ვიცი. ამ რაღაც ხომალდის ნებისმიერის, რათა კარი გავხსნა და მაინტერესებს კარში რა იქნება. რა თქმა უნდა საჭირო რაღაც, მაგრამ აი რაღაც არ მომწოს ეს ადგილი. სევით მინდა რა ავიხედო, იმიტომ რომ არ მინდა ახლოს ვიყო იმასთან, რა ქვია, ავრორასთან. თორე კარგად არ დასრულდება ყველაფერი, ასე დავასაიბოთ. ყოველი შემთხვევისთვის. თან ყოფს გაიქცევა მე თავი და მომიწევს და ეგამოდ კარგი არ იქნება. სად არის, სად არის? მაინც აქვს არ კაცო, გამოშორდი ამ ადგილს, წადი აქედან. მაინც მოუახლოვდი ამ ადგილს, სადაც ის არის, რა ქვია, რეპერი. ემინემია თვითონ აქ. რიპერი. ამიტომ ცოტა მოშორდი რა, ქაურობას ვერ ვიტან. შემჭამს რიპერი. დამყლაპავს. ეს საინტერესო ისაა, რა ქვია, ადგილი აქ. რა. მაგრამ არანარი ხომალდი არ არის, როგორც ვერ ვხედავთ. თუ როგორც ხედავთ, რა ვიცი. Nope. Убрал рагат. Диди малахи. Smoke weed every. Убрал сталкерия. Как же ча, вер шек джамсес. Шуки атом черт. Не вар сам тамаши эксплоринг. Рацеების, рацеების, ისე რა ქვია. მოძებნა თავისთავად. აქ რა განათდა? დაინახეთ? რაც განათდა აქეთ. რა იყო? Yes, ის არის, რა ქვია, რაღაც ხომალდი აქ დიდი აქ. კაია. მე მგონი ჭირდება აქ იმას. კი, ჭირდება, ნაის, მაიცა სადამა კაი აქ. Yes, გამოვიყენოთ როგორც იქნა. Sealed or ისე ცოტა დიდი ხან ჭირდება. მაგრამ მაინც გავაკეთებ. აა, ნახეთ როგორ შვება. ნახეთ რა მაგარია უბრალოდ. პატარა იმას გვალი იმას მოშვებით და მოკვნა ჩავძრო. ესე ასე. წავედით. რა გვაქვს აქ? Yes, ground trap. ვაიმე, ეს არის ძალიან მაგარი ხელსაწყო. განახევთ მე რა არის. ძალიან საჭირო. PDA ავიღოთ. ხდება? აქ არის რამე? Nope. რაც დამალული იქნება. ესეც დავსკანე ხო წინას. ეს რა არის? სილდორნა ფერი. აი ესეც დავსკანოთ რატომ ასე არა. მოკარა, მეტი არაფერი არ არის, დავიჯერო? აქ წასვლა შეგვიძლია, მაგრამ მოდი ჰაერ ჩავისუნთ. რა არსება იყო? გაეთრეთ აქედან. ჩაჭიქ. ესეც. Let's go, let's go. მაინდერსს აქეთ რა არის, ამიტომ მოდი წავიდეთ და არც არაფერი ჩანთაბა. კაი, მთავარია გამოვიყენო ლეიზერ კატერი, განახეთ როგორ მოქმედებს და არც ელემენტი არ ჭირდება მაგ ლეიზერ კატერს და არც არაფერი და მოდი წავიდეთ ახლა ესე იგი სახლში და ვნახოთ ესე იგი ვინ დაგვი მესიჯა, არ ვიცი ვინ არის ნამდვილად. სამწუხაროდ სამბიმი არ არის. არ იქნება წესით არიგით. და ვაუ, ამას ძალიან დავშორდი, კარგი, მაგრამ ეგრო გავაკეთე, იმიტომ რომ რიპერი ან რეპერი ამინემი არ მინდა რომ შემხვდეს. ალო, რომელი ხარ? მე პოდ 12. კარგი, ესე იგი ძალიან ღრმად არისო ჩავარდნელი ისე რა ქვია life pod 12. ნახეთ რა ქვეშ არის. ვაიმე. მაგ ჩასვლა შესაძლებელია საერთოდ? აა, 250 მეტრის ქვევით არის. აა, შეიძლება. უბრალოდ ის მჭირდება, რა ქვია. სიმალთი არაა პრობლემა, კაი. აა, ლითიუმს გადავაგდებ აქ.
ამებს ავიღე, იმიტომ რომ ყველგან შეიძლება მაგის შევდნა, ამიტომ ეს ჩავდოთ, ესენი იყოს, არ ამებს ავიღებ და ამას და ამას ჩავდებ. და ელემენტი მექნება, ესენი იყოს. და ჩავჯდები და მივიდეთ, ესე იგი lifeboat 12-თან. იქნება რა არის შეგვიძლია? ან ახლომახლოს, იმიტომ რომ ახლომახლოს არის უფრო. ლუტი. აი, წავედეთ, ესე იგი სად არის? ნო, მაგეთ არ არის, აქეთ. აი. 250 მეტრის ქვეშ ქვევით არის. და ესე იგი მესიჯი ამბობდა, როგორც გაიგეთ, ჭირდებათო ისაო, რა ქვია, სიმოთი ან მეორე ისაო, რა ქვია, ხომალდი. მეორე ხომალდი ჯერობით, რა თქმა უნდა, არ გვაქვს, იმიტომ რომ ძალიან რთულია მაგის დაკავება. და ამიტომ ჯერჯობით მაგაზე ლაპარაკი შეძლებელია, არც ასაჭირო. აი, კიდე ერთი ისა, რა ქვია. ჩანდაბა, ხალხსაც. რაღა და ისა ჩანდაბა. ხო ვიცი, 100 მეტრს ყვევით რა. ეს თქმა შეუნდა. ვიპოვა табаკარები, რომელიც ჩაზ ოკეი, არაფერი არა. უბრალო ნანგრევები აქვს. მე მგონა რომ ექნებოდა. Nope, სადა ჩემი სიმოთი? აჰა, კა. Scoop. წავედით, გავაგზავნოთ გზამ. მეც აქ რა არის? Laser gatari, ხო? Yep, არ მჭirdeb. წავედით. ხო, ეს არ ამიხსნია, მე მგონი, წინა ეპიზოდში ესე იგი სიმოთ შეუძლია 200 მეტრის ქვევით ჩავიდეს მაქსიმუმ. თუ 200 მეტრის ქვევით ჩავალთ, ის ანუ გაფუჭდება, ამიტომ ფრთხილად უნდა ვიყო. შემელია ეს და ანუ დავარებ აი რომ, მაგრამ მე საერთოდ ფეთქდება და ფრთხილად უნდა ვიყო, არ მინდა რომ თლად გავაფუჭდა, გავაფუჭო. ამიტომ ხო. ჯახმები, what the fudge. 250, ნუ 200 მეტრის ქვევით ჩავალ, ან 199. და მე იმას ვიზამ, რა ქვია, ზევით დავტოვებ იმას. აი ჯანდაბა ქვია, სიმოთს. ვაუ, ამ ადგილს მე მგონი ეს ადგილს არასოდეს არ ყოფილა ამ ბიომში. ვაუ, ეგრა იყო. ო მაი გად, ნო, ეს რა არის? ნო. აა, ვულკანია ეს. ესენ რეები არა, ჩოლებრივი ისინია, მაგრამ დაინახეთ, რაღაც ელექტრო ისინია. ეს რეებია. What the heck? ნახეთ. კაი, მაგათთან ახლოს მისვლა. ყველგან არიან ტიპები, ვაი მე. Lifeboat photo. Lifeboat 12 აქამდე როგორ ჩავიდა? თან ახლომახლოს ვულკანია. კაი. უნდა გავრისკოთ. მოიცა დავასეივო, დავასეივო, მოიცა ერთი წუთი. თუნ გავრაშოთ მე. წავედით. წავედით. ელექტრული რაღაც ჯანდაბები მოდიან. ნო, არ მოხვიდეთ. 200 ვიცი ხო? ვულკანის გვერდის ახო, როგორც ხედავთ. აი, მალე, მალე. სასიკვდილო მისია. არავინ არ არის როგორც ყავთ ეს? აა, არაფერი, არაფერი. საერთოდ PDA. რა არის? ამეთი არაფერი არ არის. ნო! გადი აქედა. კიდე მინდა რამე უნდა ხო არ არის? ნო, სადა, სადა? სათხა. მოდი ვარ. სიმოთ. წამიყვანე აქედან, მე მგონი მომზდევს. ხო, არ გინდა, დამშვიდით. Yes, წადი, წადი. ვაიმე. ვაიმე, ეს საშინელი მისია იყო. კინა მამ ელექტრულ რაღაც ჯანდაბები მომკლას. ზევითადი. ზევით უსაფრთხოა. ზევით უსაფრთხოა, ამიტომ ზევით ჯობია. 1000 მეტრის შორს. 1000 მეტრის შორს ვარ. იმისგან რა ქვია. ხომალდისგან. და ამასთან ნახე რა ახლოს ვარ. Oh my god, რა საშინელი მისიებია. აქ ის რეაპერც იქნება აქ ახლომახლოს. თუ არ წავალ, მალე. მოშორდი. მალე წადი, წადი, go, go. Get the freak out of here. წადი ეს. კაი, ესე იგი, მისია შესრულებულია და უბრუნდებით სახლში. მაგრამ მეგობრები, ახლა დაგემშვიდობებით, არ მინდა რომ ძალიან დიდი ეპიზოდებიც გამოვიდეს, მინიმუმ იქნება 30 წუთიანი, მაქსიმუმ 35 ალბათ. და იმედია მოგიწონათ დღევანდელი ეპიზოდი, თუ მოგიწონათ აუცილებლად დატოვეთ ლაიქი. ვინც ახლა ხედავს დაახლოებით აუცილებლად გამოიწერეთ არხი, შემდეგ დააჭერეთ ზარის სიმბოლოს, რათა არ გამოტოვოთ ვიდეოები და სტრიმები და ყავით პირველი მათზე. სტრიმებს ვაკეთებ ყოველ დღე თითქმის 9:00-ზე 10:00-ზე. აუცილებლად გამოიწერეთ და დააჭერეთ შემდეგ ზარის სიმბოლოს.
და ასე არ დაგავიწყე დონაცია, ესე იგი, ვისაც შეგვიძლიათ, რა თქმა უნდა, ნება ოფლობით არის ეს. აღწერაში იქნება ლინკი, შეგვიძლიათ დაადონატოთ მინიმუმ 5 რუბლი და შემდეგ ეპიზოდში გავაკეთებ, ესე იგი, შოუთაუტებს, ვინ რამდენი ჩაადონატა და ასე შემდეგ. თამაში ის არის აღწერაში, თქვენ ანდრო გეიმსებს და მეკნახავთ შემდეგ ვიდეოში. კარგად.